ყველაზე დიდი გამოწვევა პანდემიის პერიოდში პროექტებთან ერთად, რაც დავინახეთ, იყო რომ ძალიან ბევრ ბიზნესს სურდა ელექტრონული კომერციის დარგში გადასვლა და ამისთვის არ ყავდათ ადამიანური რესურსი, ანუ ის პროფესიონალები, ვინც ელექტრონული კომერციის სულ ციკლს ააწყობდა. სწორედ ამიტომ, აი ამ გამოწვევისთვის ელექტრონული კომერციის e-commerce ასოციაცია საქართველომ, USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამასთან და TBC ბანკთან ერთად შეუქმნით e-commerce აკადემია. მოგეხსენებათ, ეს კურსი იყო საპილოტო, მაგრამ ამ კურსმა დაგონახა რამდენად მნიშვნელოვანია აღნიშნული კურსი, რამდენად კმაყოფილები არიან სტუდენტები და რამდენად იყო ეს მათთვის საჭირო და მათი ბიზნესებისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენ გამოვაცხადეთ მეორე მიღება და ველოდებით მოსწავლეების ახალ ნაკადს და ჩვენ რა თქმა უნდა გეგმავთ, რომ აკადემია იყოს გრძელვადიანი და ეს იყოს გარკვეული ჰაბი იმისთვის, რომ იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს ელექტრონული კომერცია, ყოველთვის ჰქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ მიიღონ ახალი ინფორმაცია და გაეცნონ იმ ახალ ტენდენციებს, რაც ელექტრონული კომერციის მიმართულებით დღეს არსებობს. ეს არის ისეთი სფერო, რომელიც საჭიროებს მუდმივ განახლებას და ცოდნის და უნარების გაუმჯობესებას და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ელექტრონული კომერციის კურსის გავლა. ამასთან მაქვს საკუთარი სტარტაპი ჰორსტურსჯი, რომელიც აერთიანებს საცხენოსნო ტურებს საქართველოს გარშემო. ძალიან ბევრი გამოწვევა იყო ელექტრონული კომერციის გადასვლის პროცესში, ვინაიდან მთლიანად ციფრული პროდუქტი იყო და ძირითადი გამოწვევები, რასაც წავაწყდით, იყო პოზიციონირება ბაზარზე და ბიზნესის გაციფრულება და უფრო მასშტაბურად. აღნიშნული ტრენინგ კურსი დამეხმარა ცოდნის გაღრმავებაში, სტრატეგიული ხედვის შემუშავებაში, რაც გულისხმობს, თუ როგორ უნდა პოზიციონირდეთ ბაზარზე, როგორ უნდა გავაკეთოთ ბრენდის სტრატეგია და კომუნიკაცია ჩვენს მომხმარებლებთან და კურსის შემდგომ მოიპოვეთ 25,000-იანი დაფინანსება, რომელიც დაგვეხმარება გავაციფროთ დასავლეთ საქართველოს საცხენოსნო ტურიზმის პოტენციალი. აკადემია ორიენტირებულია იმაზე, რომ მიცეს თეორიული ცოდნა და პრაქტიკული უნარჩვევები ამ დარგის როგორც ახალბედა სპეციალისტებს, ასევე გამოცდილ მენეჯერებს, შექმნას ცოდნის ბაზა და საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისად შეძლონ მისმა მსმენელებმა საკუთარ საქმიანობაში ელექტრონული კომერციის სფეროს ცოდნისა და უნარჩვევების გამოყენება. აკადემიის პირველმა ნაკადმა წარმატებით დაამთავრა სწავლა და ისინი უკვე საკუთარ ბიზნესში ან სამუშაო ადგილებზე იყენებენ იმ ცოდნასა და გამოცდილებას, რომელიც მათ საშუალებას აძლევს, რომ შექმნან კონკურენტული და ინოვაციური სერვისები. ვინაიდან ჩვენი ბიზნესი წარმოადგენს ინოვაციურ სტარტაპს, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ჩვენ თვითონვე მიგვეღო ცოდნა ელექტრონული არხების მართვაში. ციფრული კომერციის აკადემიამ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ მიგვეღო თეორიული და პრაქტიკული ცოდნა იმისათვის, რომ გვემართა ჩვენი გვერდები სოციალურ ქსელში და ასევე სხვადასხვა სავაჭრო პლატფორმებზე, რამაც დიდი შეღავათი მოგცა და დიდი თანხები დაგვაზოგინა იმისათვის, რომ არა გვეყვანა ჩვენ დამატებითი კადრი და ჩვენი გვემართა ეს ყველაფერი. ფიქრობ, რომ აქ მიღებული ცოდნა დაგვეხმარება ჩვენი ციფრული გაყიდვების არხების განვითარებაში და შესაბამისად ჩვენი ბიზნესის გაფართოვებაში. ელექტრონული კომერციის აკადემია არის საუკეთესო შესაძლებლობა, განსაკუთრებით ჩვენი მსგავსი სტარტაპებისთვის, რომლებიც ახლა იყიდებენ ფეხს და რეალურად ჩვენ შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ვიყოთ უფრო მდგრადები, განვითარებულები და მთლიანად ის პროცესი, რაც განვითარებას დევს თან, გქონდეს ყველანაირი ცოდნა და მიმართულებით, რათა შემდგომ შეძლო ყველა იმ ალტერნატივების სწორად შეფასება და გაანალიზება, რის გამოწვევების წინაშეც გებიან ხოლმე ხშირად ბიზნესები ელექტრონულ კომერციაზე გადასვლის პროცესში. კაპიტალის სახით და ასე. რა ქეს ხალხი ხედავს?